მოგესალმები ინგა, პირველ რიგში და ასევე მინდა დავიწყო ჩემი სოლიდარობით ნინო დათაშვილის მიმართ და ჩემი სოლიდარობით ყველა პოლიტპატიმრის მიმართ, რომელიც დღეს სრულიად უსაფუძვლოდ ქართული ოცნების რეჟიმს ყავს გამოკეტილი ციხეებში. რაც შეეხება ნინოს, როდესაც დღეს მე ნამდვილად მოვინახულა ნინო, ის არის მტკიცედ, ის არის მხნედ და ბრძოლის განწყობაზე მან მითხრა, რომ მისი ბრძოლა გრძელდება სწორედ საპატიმროდან იქ, საიდაც თავისუფლება აღუკვეთეს, თუმცა ის არის თავისუფალი, მიუხედავად იმისა, რომ გამოკეტილია ოთხ კედელში. მნიშვნელოვანია აღინიშნოს ის, რომ ნინოს მიმართ ხორციელდება გაუგონარი რეპრესიების ფორმა. რეპრესიის ის ფორმა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ავტოკრატიული რეჟიმებისთვის არის დამახასიათებელი, როდესაც ფსიქიატრიულ მკურნალობას და ფსიქიატრიულ შემოწმებას იყენებენ არა დანიშნულებისამებრ, არამედ რეპრესიების გასაძლიერებლად. ეს ახასიათებს სწორედ პუტინის რუსეთს და ჩვენ თუ გადავხედავთ ბოლო პერიოდის სულ შორეულ წარსულში რომ არ წავიდეთ და დისიდენტების მიმართ გამოყენებული არაერთი ასეთი შემთხვევა, რომელიც ჩვენს ისტორიას ახსოვს, რომ არ გავიხსენოთ, სულ ახლო წარსულში რამდენიმე წლის წინ, როდესაც პუტინმა დაიწყო უკრაინაში ფართომასშტაბიანი ომი, სწორედ ამ პერიოდის შემდგომ თავისივე მოქალაქეების მიმართ იყენებს ასეთ რეპრესიულ მეთოდებს და ანალოგიური ხდება ბელორუსიაში და სამწუხაროა ის, რომ საქართველო სწორედ ამ ქვეყნების რიგებს უერთდება ნაცვლად იმისა, რომ განვითარდეს და წავიდეს წინ. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მე თავშივე აღვნიშნე, რომ ნინო არის მხნედ, ნინო არის მტკიცედ, ის აპირებს ბრძოლას ბოლომდე და ასე შემოგვითვალა, რომ ეს ბრძოლა უნდა დასრულდეს აუცილებლად გამარჯვებით და უნდა გავიმარჯვოთ სახელოვნად და ეს ბრძოლა ვერ იქნება ერთიანობის გარეშე. ეს გამარჯვება, უფრო სწორედ ამ გამარჯვებაში და ამ ბრძოლაში სწორედ ერთიანობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის მისი მოწოდებაც საპატიმრო დაწესებულებიდან. ერთიანობა არის ძალიან მნიშვნელოვანი საზოგადოების, პოლიტიკური პარტიების და ყველასი, ვინც ამ ბრძოლაში ვართ ჩართული. სწორედ ეს ნახეთ, ჩვენ რეჟიმის პატიმრებმა დაგვანახეს ციხეებიდან ის გაუტეხლობა და მოგვცეს ის მაგალითი, რომელიც არის ამ ბრძოლის სიმბოლო და რომელიც არის ამ ბრძოლის გზა, ხომ? და ჩვენი ვალი არის სწორედ ის გაუტეხლობა, ის ერთიანობა გადმოვიტანოთ გარეთ და გეთანხმებით, მარიკა, რეჟიმის პატიმრებმა დაგვანახეს მათი მედგარი პოზიცია, შეუდრეკელი პოზიცია. მე მთელი დღეა დღეს ეთერი რომ მიმყავს, მესამე გადაცემა მიმყავს და ყველა ეთერში ვამბობ ამას. ყველა საქმე იყო შემზარავი, უდანაშაულოდ დაჭერილი ადამიანების ამ ბოლო პერიოდში, რაც ჩვენ ვნახეთ, დასისხლიანება, წამება, მტკიცებულებების გარეშე სინდისის პატიმრების გაშვება ციხეებში, წამება მართლა ჩაყრილები სპეცრაზმის მანქანაში და იქ მერე რასაც უკეთებდნენ, დაჭერა, პლუს პოლიტიკური ლიდერების დაჭერა, მზია ამაღლობელის შემზარავი ამბავი, მაგრამ ერთს ვამბობ თქო მთელი დღეა. ასეთი მძიმე ჩემთვის მაპატიოს ყველამ, ყველას ჩემი დიდი სოლიდარობა და გვერდში დგომა. ასეთი მძიმე და ასეთი შემზარავი თითქოს არ ყოფილა ჩემთვის არც ერთი საქმე და რატომ? იმიტომ რომ 21 საუკუნეში, გარეთ რომ 2025 წელია, ჩვენ რომ გონია რომ ქვეყანა ვართ, აი ამ ქვეყანაში ახალგაზრდა მასწავლებელს, გამოხატული კრიტიკული პოზიციის მასწავლებელს ჯერ ხომ იჭერენ და მერე ემუქრებიან იძულებითი მკურნალობით ფსიქიატრიულ დაწესებულებაში. ეს არის ჩემთვის ისეთი შემზარავი ამბავი, რომ მჯერა რომ ეხლა თუ ამას ჩვენ დავუშვებთ, ეს უკვე გახდება ერთ-ერთი შემთხვევა და არა ერთადერთი. სამწუხაროდ, ამიტომ ვამბობ, რომ ამ ამბავმა, ნინოს ამბავმა მე შემზარა ყველაზე მეტად. ზუსტად ინგა, ეს არის შემზარავი ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ რეპრესიების ძალიან ბევრი ფორმა ვნახეთ, ხო? ვნახეთ ცემა, წამება, დაჭერა, ვნახეთ უსაფუძვლო გამოკეტვები ციხეებში და საპყრობილეებში. თითოეული მათგანის შემთხვევა რო გავიხსენოთ, ხო, აი ბევრი, მაგალითად, ბიჭებს 11 პირის საქმეში და 8 პირის საქმეში ედავებიან ჯგუფურ ძალადობას, ხო? და ვერც ერთი საქმეში მოწმე ვერ წარმოადგინა ბრალდების მხარემ, რომელიც დაადასტურებდა, რომ სწორედ ეს ადამიანები იყვნენ იქ ან ამ ადამიანების მხრიდან მოხდა რაიმეს გასროლა. ანუ ფუნდამენტური უფლებები ირღვევა სასამართლოებში. სწორედ ამიტომ დაიკეტა სასამართლოს კარი მედიისთვის, რომ არ გამოსულიყო გარეთ ის სიმახინჯე, იმ რეპრესიების საშინელი ფორმები, რომელიც დღეს ხორციელდება, ხო, ადამიანების მიმართ. თავად ნინოს შემთხვევას რო დაუბრუნდე, ნინოს უნდა მისი კონსტიტუციური უფლების გამოყენება, რომელიც არის სასამართლოში, თავისივე სასამართლოს სხდომას რომ დაესწროს, თავისივე სასამართლოს სხდომაზე რომ თავისი დაცვის სიტყვა წარმოთქვას, თავისი პოზიცია დააფიქსიროს, ამის შესაძლებლობასაც არ აძლევენ მას. ეს არის და მით უმეტეს ნინოს შემთხვევაში უკვე გადასული არიან რეპრესიის გაუგონარ ფორმაზე, რომელიც აქამდე უახლოეს ისტორიაში ჩვენ არ გვქონია, ხო, აქამდე არ ყოფილა. სწორედ ამიტომ არის შემზარავი და ეს არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ ნინო დათაშვილს, ხო? ეს ეხება განზოგადებულად ყველას, იმიტომ რომ რეჟიმი დღეს თუ ებრძვის იმ ადამიანებს, ვინც თავისუფლებისთვის იბრძვიან, ხვალ უფრო მეტად, უფრო მეტი ძალადობით სწორედ თავისივე მომხრეებს და თავისივე, ასე ვთქვათ, ამ წუთას რეჟიმის გამყარებლებს მიუდგება და განახორციელებს. ჩვენ აქვე მინდა აბსოლუტურად გულწრფელად დავაფიქსირო, რომ კოალიცია ცვლილებისთვის და კონკრეტულად პარტია ახალი და მე გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ეს საქმე აუცილებლად ჯერ პირველ რიგში, რომ საერთაშორისო ყურადღების ცენტრში მოექცეს. ჩვენ აქამდე უკვე დაგზავნილი გვაქვს, რა თქმა უნდა, ინფორმაციები ნინოს საქმესთან დაკავშირებით. ასევე ჩვენ უკვე ადვოკატებთან ერთად ვმუშაობთ, ნინოს ადვოკატებთან იმისათვის, რომ სამართლებრივი ნონსენსი და ის უფლებების დარღვევები, რომელიც დაფიქსირდა ამ საქმეში და ფიქსირდება და აგრძელებს, მივაწოდოთ ჩვენს პარტნიორებს, მივაწოდოთ საერთაშორისო ასპარეზზე და აუცილებელია ქვეყნის შიგნით ბრძოლის გაგრძელება ბოლომდე და დღევანდელი დღეც, რომელიც საკმაოდ დიდი რაოდენობით ხალხი მოგროვდა სწორედ ნინოსთვის, არა მხოლოდ ნინოსთვის, არამედ ყველა პატიმრისთვის და საქართველოსთვის, იმიტომ რომ ეს ბრძოლა უნდა დასრულდეს გამარჯვებით, სხვანაირად შეუძლებელია ამ ქვეყნის განვითარება, სხვანაირად შეუძლებელია დემოკრატიის შენარჩუნება და მადლობა. გეთანხმებით, ძალიან დიდი მადლობა მარიკა და ერთს ვიტყვი ჩვენი საუბრის ბოლოს, თუ საზოგადოებამ ეს გაატარა და თუ საზოგადოებამ არ იგრძნო რამხელა საფრთხის წინაშე ვართ ჩვენ დღეს ნინოსთვის მიღებული ამ გადაწყვეტილებით იძულებითი მკურნალობის თაობაზე ფსიქიატრიულ დაწესებულებაში, ისტორია გვასწავლის ამას, რომ ჩვენ მოგვიწევს ძალიან დიდი ტვირთის აწევა და ტარება, იმიტომ რომ ეს პრეცედენტი არ უნდა დავაშვებინოთ და ეს არის ყველაზე მძიმე ამბავი, რაც მე მომისმენია ბოლო პერიოდის განმავლობაში, როგორ ემუქრებიან ახალგაზრდა ქალს ფსიქიატრიულ დაწესებულებაში იძულებითი მკურნალობით. მარიკა, წარმატებას გისურვებთ, გადაეცი ჩვენი დიდი მხარდაჭერა, ჩვენგან დიდი მოკითხვა, როდესაც მას ნახავ და თუ გვიყურებთ ახლა ნინო თქვენ პირდაპირ ეთერში, იცოდეთ რომ თქვენს გვერდით ვართ, იცოდეთ რომ ეს არ არის გულის გარეთ ნათქვამი სიტყვები, როცა მე ვამბობ, რომ ჩემთვის ყველაზე შემზარავი იყო, ნამდვილად ეს არის თქვენი შემთხვევა, ნინო, იცოდეთ რომ არის ყველაზე შემზარავი ამბავი, რაც მე ბოლო პერიოდის საქართველოში მომისმენია.